მოგესალმები, დღეს ხუთ შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კიმისტი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. აქვე შეგახსენებთ იმას, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News.gz-ზე. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენი გადაცემის თემას, დღეს ჩვენ შაქრიან დიაბეტზე ვისაუბრებთ, რა არის ეს დაავადება, როგორ უნდა ვიმკურნალოთ და როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა. დღეს სამ კითხვებზე პასუხს ექიმი ენდოკრინოლოგი გილილი კაგოშვილი მოგცემს, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონო ლილი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში მოგესალმებით, თუ დავენოთ. დიახ, შეგიძლიათ მოგესალმოთ. მოგესალმებით ჩემო ქალბატონო ლუბა, მივესალმები ტელემაყურებელს, ჩვენი ქალაქის მოსახლეობას და სასიამოვნოა, რომ გვაქვს ამისი საშუალება მოსახლეობას ტელევიზიით გადავცეთ და რადიოთი, რადიოს პირდაპირ ეთერში და ტელევიზიით გადავცეთ ჩვენი გამოცდილება, ჩვენი ინფორმაცია შაქრიან დიაბეტის ირგვლივ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ქალბატონო ლილი. დავიწყოთ პირველ რიგში, რა არის შაქრიანი დიაბეტი? Шакриан диабети არის ადრე მოიხსენიებოდა როგორც დაავადება, თუმცა ვერც გამორიცხავთ რომ ეს დაავადება არ არის, არის პათოლოგიური მდგომარეობა, რომელიც გამოწვეული არის ძირთადად ნივთიერებათა ცვლის მოშლით, უპირატესად ცხიმების ნახშირწყლების ცვლის მოშლით. Და ამ დროს ვითარდება დიაბეტის დროს ვითარდება მთელი რიგი შეუქცევადი პროცესები, რა თქმა უნდა, გარკვეული პერიოდის შემდეგ, მით უმეტეს უმკურნალებელი და დეკომპენსირებული დიაბეტის შემთხვევაში. კი ბატონო, როგორი ტიპის დიაბეტი არსებობს? დიაბეტის ადრე უფრო ვიცნობდით ორი ტიპი, ტიპი 1 და ტიპი 2. ტიპი 1 დიაბეტი, ეს უფრო ახალგაზრდა ასაკის ბავშვების დაავადებად ითვლებოდა, თუმცა ამ ბოლო ხანებში წამოვიდა გამოკვლევის შედეგად, რომ შეიძლება მოზრდილებსაც ჰქონდათ, უბრალოდ უფრო სუსტ გამხდარ ადამიანებში. ეს არის ინსულინის უკმარისობით, საკუთარი ინსულინის დეფიციტით, ან დეფიციტიდან სრული არარსებობით. ტიპი 2 დიაბეტი არის უფრო ხანდაზმულების დროს, ხანდაზმულობის შემთხვევაში ვითარდება, უფრო ხშირად ჭარბი წონის ადამიანებში ვითარდება და სხვადასხვა დაავადებების ფონზე ვითარდება. არის აგრეთვე გესტაციური დიაბეტი, რომელიც ორსულ ქალებში გვხვდება. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს საბოლოოდ დიაბეტი ჩამოყალიბებულია. შეიძლება ორსულობის პერიოდში საჭირო რეკომენდაციების გათვალისწინების და რეჟიმის დაცვის შემთხვევაში მშობიარობის შემდეგ გაიაროს უყვალოდ. თუმცა ამ ქალს მაინც უნდა ახსოვდეს, რომ მას ოდესღაც ჰქონდა რაღაცა გადახრა ნახშირწყლების ცვლის მიმართ. და არის აგრეთვე პრედიაბეტი, რომელიც ადრე ლატენტურ დიაბეტს ეძახოდნენ, ანუ ფარულ დიაბეტს, რომელიც მთლად არის გამომჟღავნებული. სიმპტომად მიმდინარეობს, ხო? თითქოს ანალიზსაც იკეთებს, ჩვეულებრივად როგორც იკეთებენ უზმოზე, გლუკოზაზე იკეთებს ანალიზს და არ არის არაფერი, მაგრამ რაღაც ჩივილები არის. ეს არის პრედიაბეტი და თუ უყურადღებოდ დატოვა პიროვნება, მომავალში უკვე განვითარდება დიაბეტი. ქალბატონო ლილი, აი ამ ჩამოთვლიდან ყველაზე ასე ვთქვათ საშ შეში ადამიანისთვის, ადამიანის ჯანმრთელობისთვის რომელია, რომელი ტიპია? დიაბეტი თავისთავად საკმაოდ სერიოზული და საკმაოდ საშიში, როგორ გითხრათ, არ მინდა ახლა ვიღაცა პაციენტები ახლა ვინც გვისმენს რომ შევაშინო, საკმაოდ სერიოზული პრობლემა, სერიოზული პათოლოგია და ამისი გვერდის ავლა არაფრით არ შეიძლება. აი სამწუხაროდ დიაბეტი ზოგჯერ იმდენად თუ სიმპტომოთ მიმდინარეობს და თუნდაც სიმპტომებიც რომ გამოვლინდება, წყლის გახშირებული წყლის სმა, წყურვილის გაძლიერება, შარჯის გახშირება, წონაში კლება, აი თუ ეს მოუწესრიგ და მერე პაციენტი ჰქონია ძალიან ხშირად შემთხვევები, რომ აღარ მოგმართავს, იმიტომ რომ ჯერ გართულებები სახეზე არ არის და თავს კარგად ცნობს, წყალს ბევრს აღარ ასვავს, წონაში აღარ იკლებს და თითქოს ჩათვალა, რომ ყველაფერი კარგადა. მაგრამ აი ყველაზე დიდი უბედურება ისაა, რომ გაადის რამოდენიმე წელიწადი და ეს დიაბეტი, ეს მაღალი მაჩვენებელი გლუკოზის სისხლში უკვალოდ არ გადის, რტოვებს გართულებებს
თელრი გორგანებზე ამაზე ამაზე აუცილებლად კი ვისაუბრებთ შემდეგში რა შეეხება სიმპტომებს როგორი სიმპტომებით ხასიათდება და რომელია ესეთი სიმპტომი რომელსაც აუცილებლად კლასიკური დიაბეტი რომელიც კლინიკურად გამოვლინდება ეს არის გაძლიერებული წურვილი პირის სიმშრალე შარდის გახშირება წონაში კლება და ზოგჯერ სხვადასხვა ფაქტორებს უკავშირებენ პაციენტები მარილიანი ვჭამე ზაფხული იყო ცხესიცხე იყო და წყალი იმიტომ ბევრი დავლია და მაგრამ საბედნიეროდ უკვე თვით შეგნება პაციენტების მოქალაქების იმდენად გაიზარდა რომ უფრო ხშირად მოგმართავენ და არის ისეთი სიტუაციაც რომ საკმაოდ სერიოზული გართულების შემთხვევაში დგინდება დიაბეტი აი პრაქტიკულად მე ძალიან ბევრჯერ შევხვდი რომ არ მახსოვს ერთი პაციენტი იყო ხალი ესეთი 2000 წლის წინ ალბათ ფეხის განგრენა დაემართა და მან არ იცოდა რომ დიაბეტი ჰქონდა და ეს კიდევ რა თქმა უნდა უფრო უცნობია და ამიტომ მოუწოდებ ჩვენს მსმენელებს მეც ყოველთვის ჩემს პაციენტებსაც ვეუბნები რომ პირველსავე სიმპტომების გამოვლენისას უნდა მიმართოს ექიმს. თვით მკურნალობას არ უნდა მიყოს ხელი. კი ბატონო, რა შეეხება მიზეზებს დაავადების გამწვევ მიზეზებს რა მიზეზებს? რა შეეხება დაავადების განვითარების, ანუ დიაბეტის განვითარების მიზეზებს, პოლიპროფილურია, მრავალი ფაქტორია ამ დაავადების გამომწვევი. პირველი ფაქტორი მემკვიდრეული ფაქტორი, მაგრამ ეს ამას ამიტომ არ ვამბობ რომ ვიღაცა შევაშინო რომ დაუშვა დედას ჰქონდა თუ მამას ჰქონდა და 100%-ში ის ბავშვი დაავადდება არა მაგრამ გასათვალისწინებელია რომ ძაც პაციენტი მოდის მაინც ყოველთვის ვეკითხებით ჰქონდა ვინმეს დიაბეტი შენს საახლობლოში შენ სადაც ესავში მეორე არის აი სწორედ არაჯანსაღი კვება სიმსუქნეს ანუ ჭარბიწონაც მაინც არაჯანსაღი კვებიდან მოდის არასწორი კვებიდან მოდის და ფიზიკური აქტივობის დარღვა, საკვების მიღება ჭარბი რაოდენობით, კიდევ მეორე ნახში წყლებით მდიდარი, ანუ ტკბილი საკვების, ფქვილის ნაწარმის მიღება ჭარბწონას თუ ადინამიურ ცხოვრებას ეწევა პაციენტი, ანუ მოკალათ, ჯერ პაციენტი არ არის შეიძლება ფიზიკურად არ იტვირთება იმ მიღებულ კალორიებს არ ხარჯავს, ეს ყველაფერი გროვდება ცხიმში და აქ თვითონ ჭარბი ცხიმი, ანუ ჭარბი წონა, სიმსუქნე დაავადებას არ იწვევს, ჯერჯერობით ეს ინსულარული აპარატი, ანუ ინსულინი თავის მის ორგანიზმში გამომუშავდება, მაგრამ როცა ჭარბი ცხიმი აქვს ორგანიზმ ადამიანს, ეს გამომუშებული ინსულინი უკვე აღარ აითვისება ორგანოში ქსოვილების მიერ და იმ ნახშირწყლების დარეგულირებას ვეღარ ახერხებს და აი თანდათან ეს ინსულარული აპარატი მე ცოტა წინ წაუსწარე მომენტსაც გამომუშავდება მაშინ პირდაპირ გეტყვით პანკრეასში გამომუშავდება ინსულინი პანკრეასის სხეულის კუდის ნაწილში და შესაბამისად, როდესაც საკვებს ღებულობს ადამიანი, ინსულინი გადმოისროლება სისხლში და ახდენს ნახშირწყლების დარეგულირებას. კი ბატონო, კვებას რაც შეეხება, თქვენ ახსენეთ, რომ არასწორი კვებაც ერთ-ერთი მიზეზია. აი რას ურჩევდით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, როგორ უნდა და რით უნდა იკვებონ იმისათვის, რომ დიაბეტის დროს კვების რეჟიმს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, თუნდაც დიაბეტის განვითარებამდეც. მანამ დიაბეტი ჩამოყალიბდება, ყველა ჯანსაღმა ადამიანმა უნდა გაითვალისწინოს, რომ არ არის დაზღვეული დიაბეტისაგან. და ამიტომ კვების რეჟიმს აქვს დიდი მნიშვნელობა. შეუძლია 3-4 ჯერადი კვება მიიღოს საკვები, ხშირად მცირე რაოდენობით. ხარისხს და რა შევარჩიოთ? ბოსტნეული ძირითადად, მაგრამ მარტო ბოსტნეულზე და ვეგეტარიანელი ვერ გახდება ყველა. ხორცის პროდუქტები არ არის გამორიცხული, უცხიმო საქონლის ხორცი, ქათმის ხორცი, თევზეული. ბოსტნეული კიდევ მეორე კომპოსტო იქნება ბადრიჯანი თუ ჭარხალი თუ კიტრი და პამიდორი და მწვანილი ყველაფერი და უნდა მოვერიდოთ აგრეთვე ფქვილის ნაწარმს. დიახ, ცომეულს და ტკბილეულს.
ცომეულს უნდა მოერიდეს ნამცხრი სახით იქნება და პური და კარტოფილი კიდევ საკმაოდ ჭარბი რაოდენობით შეიცავს ნახშირწყლებს, რომლის ათვისებასაც გარკვეულწილად ჭირდება ინსულინი. აი შაქარზე რას გვეტყვით ქალბატონული, რა კავშირია შაქარი? ეს არის ერთ-ერთი ნახშირწყალი, ხო? ნახშირწყლების ერთ-ერთი სახეა შაქარი, ანუ გლუკოზა. აი სწორედ ესეც უარყოფითი ფაქტორია ჯანსაღი ადამიანისათვის და ჯანსაღი ცხოვრების წესისათვის. აქაც უნდა შეზღუდვა მოხდეს, რომ ჩამოთვალეთ რა პროდუქტები ჩამოთვალეთ, რომელიც არ უნდა მიიღოს ადამიანმა ჭარბი რაოდენობით ნახშირწყლების შემცველობის გამო. კი ბატონო. ანუ იგივე შაქარის, იგივე გლუკოზა. კი ბატონო, და რაღაც ასე როგორც თქვენ თქვით, ასეთი რეჟიმით ყובה, ეს ერთგვარი პრევენციაც იქნება, ხო, ამ დაავადების. პრევენციის კიდევ რა გზებზე გვესაუბრები, როგორ შეგვიძლია? აქტიური ფიზიკური დატვირთვა. იმიტომ რომ ნახშირწყლები აქტიური ფიზიკური დატვირთვისას ასე ანათქვამი, ნახშირწყლები იწვის ცხიმის ალზე. ანუ აქტიური ფიზიკური დატვირთვისას ჩვენ ვიცით, რომ ცხიმი იხარჯება, ცხიმთან ერთად იხარჯება ნახშირწყლებიც. აქედან გამომდინარე, დიდი მნიშვნელობა აქვს ფიზიკურ დატვირთვას. ეს იქნება მუშაობის სახით, იქნება სამკურნალოს სხვადასხვა ვარჯიშებით, სირბილით. აქტიური ცხოვრება, ანუ ადინამიური და უმოძრავო ცხოვრება დაგვიცავს როგორც ჭარბი წონისაგან, ასევე გულ-სისხლძარღვთა პათოლოგიისგანაც დაგვიცავს და დაგვიცავს დიაბეტისგანაც. კი ბატონო. აი ერთ-ერთი პრევენციის ყველაზე ეს კვების მოწესრიგება და აქტიური ცხოვრება. კი ბატონო. რაც შეეხება ახ დიაგნოსტიკა და მკურნალობას, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა და შემდეგ მკურნალობა? დიაგნოსტიკა ახლა ხდება ზოგადად აღნიშნე და ვახსენე, რომ ზოგჯერ ჩვენ და სამწუხაროდ ხდება იქამდე მიდის ის იმდენად დაგვიანებული დიაგნოსტირება ხდება, რომ პაციენტმა არც იცის და რაღაც გართულება გვაქვს სახეს, თუნდაც დაბრმავება, თუნდაც ინფარქტი, თუნდაც ძალიან ხშირად მოგვდიან ჩემთან დაუშვან, წავიდა ინფარქტის გამო, მოხვდა თბილისში სადღაც კლინიკურ სოლიდურ კლინიკაში თბილისში და აღმოჩნდა, რომ მას პარალელურად დიაბეტი აქვს. ანუ ეს დიაბეტმა თავისი კვალი დააჩინა, თავისი გართულება მოგცა და თუ არის კლინიკური, კლასიკური დიაბეტი, მაშინ უფრო იულია როგორც გაძლიერებული წყურვილის შარდის გახშირება. წონაში კლება ეს წყურვილით უფრო შარდის გახშირება იმდენად შემაწუხებელი ხდება და აი დისკომფორტი იწვევს ადამიანისას, რომ იძულებულია რაღაცაზე დაფიქრდეს. არის საზოგადოებაში, არის დაუშვათ სადღაც სუფრაზე, სადღაც სემინარზე და წარამარა. აი ამან შეიძლება უფრო დააფიქროს და მიმართოს. კიდევ მე რომ კლასიკური გამოვლენა ეს არის, ის გამოც მიმართავს ექიმს და არც ის არის გამორიცხული იყო პრაქტიკაში, ესეც იყო რომ უროლოგს მიმართავენ ხშირი შარდის გამო და მე უროლოგი ახლა რომელიც უკვე ხვდება რომ მისი პათოლოგია არ არის აგზანის ენდოკრინოლოგთან და ხშირად დადასტურებულა რომ ის უროლოგის კი არა ენდოკრინოლოგის პაციენტია. კი ბატონო, რა შეეხება მკურნალობას, როგორ ხდება, რა მეთოდებით ხდება და რამდენ ხანს გრძელდება? მკურნალობა უნდა დამოკიდებულია დიაბეტის სიმძიმეზე, მიმდინარეობაზე, ხანდაზმულობაზე, გართულებებზე და ყოველთვის უფრო ვიწყებთ, როდესაც არ არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი გლიკემიის ანუ გლუკოზისას რისკში, ვცდილობ დიეტით მოვაწესრიგო. თუ ჭარბი წონა აქვს წონის, სხვათაშორის ძალიან ხშირად თუ წონა დარეგულირდა, თუ დაიკლო პაციენტმა იმუშავა თავის თავზე, შეიძლება ნახშირწყლების ცვლაც, ანუ ეს პროცესიც მოწესრიგდეს. ну то мართლად მარტო დიეტით არ ხერხდება ხოლმე და შემდეგ უკვე გადავდივართ, ვიწყებთ ტაბლეტოთერაპიით. ძალიან ბევრი არის მოწოდებული გლუკოზის დამწევი, ნახშირწყლების დამწევი პრეპარატები, აუღარება, რომელიც აფთიაქო ქსელი ღარიბები ვარ და მედიკამენტები და უნიშნად გააჩნია, ну ინდივიდუალურია ვის რომელი და ამას უკვე ექიმი და შეიძლება რომ შეარჩიოს ის რაც მისთვის და თუ სახეზე გვაქვს უკვე გართულებები და ნახშირწყლების ცვლა ანუ გლუკოზის დონე არ რეგულირდება სისხლში ტაბლეტებით შემდეგ გადავდივართ ინსულინოთერაპიაზე. მაგრამ მე ჩემს პაციენტებს და აქედან მაყურებელსაც მინდა ვუთხრა რომ ეს არ არის რაღაც ისეთი სასწაული რომ ინსულინზე გადავა და ყველაფერი მოწესრიგდა და მე ყოველთვის ასე ვაფრთხილებ ჩემ პაციენტებს გადავალთ ინსულინზე, მაგრამ დიეტას
კვების რეჟიმს აუცილებლად გაითვალისწინებ, აქტიურ ფიზიკურ ცხოვრებას, ფიზიკურ დატვირთვას გაითვალისწინებ, თორემ მარტო ინსულინი თავისთავად არაფერს აწყობს. თუმცა დავამთავრებ, ერთადერთი უფრო ფიზიოლოგიური არის ეს ინსულინი, აი რაც აკლია უშუალოდ ორგანებს. ტაბლეტო თერაპია სხვა მართალია, ჰიპოგლიკემიური ან შაქრის დამწევი საშუალება, მაგრამ ინსულინიც იგივე, რაც დეფიციტის შევსება. კი ბატონო, აი ზუსტად ეგ უნდა მეკითხა, რას ნიშნავს ინსულინი. საშუალოდ რამდენი ხანს გრძელდება, რა პერიოდი გრძელდება მკურნალობა, თუ ეს ინდივიდუალურად დამოკიდებული ადამიანზე? მკურნალობა თუ დაისვა შაქრიანი დიაბეტი, ეს მუდმივად საჭიროებს, მუდმივად გრძელდება. აი წეღან მე როდესაც ვკითხეთ ტიპი დიაბეტების ტიპები, ტიპი პირველი დიაბეტის თითქმის ყველა პაციენტს ინსულინზე არჩენს ექიმი, ენდოკრინოლოგი, მე ბავშვთა ენდოკრინოლოგი არ ვარ, 18 წლამდე ენდოკრინოლოგიის ცენტრია ბავშვთა, სადაც ინიშნებათ და თვითონ სწავლებასაც გადიან ბავშვები იქ, ვინც რა თქმა უნდა ცოტა მოზრდილია, რომ თვითონვე შეუძლია დაიანგარიშოს დოზაც, გაიკეთოს კონტროლი, თვითონ კონტროლი, ახლა გლუკომეტრი ქვია ამ ხელსაწყოს კონტროლი და თუ არა და მშობელს ასწავლიან და მუდმივად საჭიროებს. მუდმივად საჭიროა, მოკლედ ამის მიკურნალობა. ეს დეფიციტი არსაიდან არ შეიძლება, ინსულინის დეფიციტი, რომელიც ორგანიზმში განვითარდა პირველი ტიპის დროს, კიდევ ერთხელ ვაკონკრეტებ, ეს საკუთარი ინსულინის დეფიციტია, არის სამწუხაროდ თანდაყოლილიც კი, როდესაც ბავშვი იბადება, ძალიან იშვიათია, მაგრამ და არის დიაბეტი აქვს და ადრეულ ასაკებში დიაბეტმა ძალიან იმატა. აი სწორედ მაგაზე უნდა მეკითხა ქალბატონო ლილია, თქვენი გამოცდილ პრაქტიკული გამოცდილებიდანაც გამომდინარე, რამდენად ხშირია როგორც ადრეულ ასაკებში, ასაკში, ასევე დიფროდიდებში? ზოგადად დიაბეტმა იმატა საშუალოდ ეს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით 2-დან 6%-ამდე მოსახლეობის, 2-დან 6%-ამდე სხვადასხვა ქვეყნებში, უფრო მეტი არის ცივილიზებულ ქვეყნებში დიაბეტით დაავადებების შემთხვევები, ვიდრე ნაკლებად ცივი განვითარებად ქვეყნებში უფრო ნაკლებია. ეს სადღაც ამ ყველაფერი, ეს ტექნიკის განვითარების, ცხოვრების პირობების, ცხოვრების რეჟიმის, ძალიან მრავალი ფაქტორი, ნერვული სტრესის ეგან შეიძლება გამოჩა კიდეც, ნერვული სტრესი ძალიან დიდი ფაქტორი, ვირუსული ინფექცია ხშირად არის, რომ ვირუსული ინფექციის შემდეგ ზიანდება ინსულინის აპარატი, სადაც გამომუშავდება პანკრეასში ან ტრავმის შემდეგ და უკვე ინსულინი იმ რაოდენობით აღარ გამომუშავდება, თავისთავად ყველა 100%-ში უკვე დიაბეტია განვითარებული. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ლილი. დიახ, საინტერესო საუბრისათვის, საინტერესო რჩევებისათვის. მე ჩემს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ შაქრიან დიაბეტზე საუბრობდით და საინტერესო რჩევები ექიმმა ენდოკრინოლოგმა ლილი კაკოშვილმა მოგცა. წარმატებებს გისურვებთ ქალბატონო ლილი, კიდევ ერთხელ მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა მაყურებელს. ისე კი ამოვწურეთ. დიახ. ჩვენი გადაცემა დასრულებულია. მომავალ ხუთ შაბათს შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემითა და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის. კიდევ ხუთ